პატა დავიწყებ ბოლო შეკითხვით. პატიმრების ოჯახის წევრები მოითხოვენ, რომ პროცესში ჩაერთოს საგარეო საქმეთა სამინისტრო. ისინი უწყებისგან ითხოვენ, რომ შეისწავლონ ვითარება და დაინტერესდნენ იმ ვითარებით, რომელიც შექმნილი არის ქართულ პატიმრებთან დაკავშირებით კუვეიტის ციხეში და ითხოვენ შეხვედრას სამინისტროს წარმომადგენლებთან, რათა ეს ინფორმაცია გაცვალონ. რაც შეეხება იმ ვიდეო კადრებს, რომელიც კუვეიტში მყოფმა ქართველმა პატიმრებმა გამოუგზავნეს კურიერს, როგორც პატიმრებმა გვითხრეს, ერთ-ერთ პატიმარს თხოვეს მობილური ტელეფონი, გადაიღეს ჩუმად ეს კადრები, რომელიც ასახავს საპატიმროში არსებულ ვითარებას და გამოგზავნეს საქართველოში. ამ კადრებში გადაღებული არის საკვები, რომლითაც იკვებებიან ქართველი პატიმრები და რომლებიც ამბობენ, რომ ეს საკვები არის უვარგისი, თუმცა ხშირ შემთხვევაში ისიც კი არ აქვთ. გარდა ამისა, კადრებში გადაღებული არის ადგილი, სადაც ქართულ პატიმრებს ძინავთ და ეს არის ციხის დერეფნები, როგორც მათ გვითხრეს, ისინი საკნებში არ უშვებენ მათ და ღამის გათენება უწევთ ციხის დერეფნებში. ახ არის საჭმელი. ვიდეო კადრები კურიერს კუვეიტის ციხიდან ქართულმა პატიმრებმა გამოუგზავნეს. ისინი საპატიმროში არსებულ გაუსაძლის საცხოვრებელ პირობებს ეყვებიან. საქართველოს 4 მოქალაქე კუვეიტის ციხეში ქურდობის ბრალდებით უკვე 3 თვე აზის. ამ 3 თვის განმავლობაში, როგორც ისინი ამბობენ, მათ გამუდმებით სცემენ. დასჯის მეთოდები იმდენად სასტიკია, რომ საქართველოს მოქალაქეებს ხშირად საჭმელისა და სასმელი წყლის გარეშე ტოვებენ. არ არის სასმელი წყალი, არ არის საკვები, არ არის ლუგინები. ეში ერთხელ მოდის მოხარშული ბრინჯი და ყველაში ერთხელ თუ შეგხვდა, მადლობელი უნდა იყო. იქეს რამდენად გავშიგვიცებს წოლა. როდესაც ადმინისტრაციას მოთხოვეთ ლოგინი, მატრასი, ადიელა, გაგვისორდნენ ფიზიკურად და რამოდენიმე კვირა საკვებიც შეგვიწყვიტეს დასჯის მიზნით. საქართველოს 4 მოქალაქე კუვეიტში 3 თვის წინ წავიდა. რამდენიმე დღეში მათ სასტუმროს ნომერში სპეცრაზმი შევიდა და დააპატიმრა. კუვეიტის ციხის ქართველი პატიმრები ამტკიცებენ, რომ არაფერი ჩაუდენიათ. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი კი, რის გამოც საპატიმროში გაუსაძლის პირობებში ცხოვრობენ, განსხვავებული რელიგიაა. გვეუბნებიან, რომ ასე მიტოკექცევით თქვენ ქრისტიანებმა როგორ გაბედეთ კუვეიტში ჩამოსვლა. გვიშლიან ჯვრის ტარებას და გვაიძულებენ ვიცხოვროთ მუსლიმანური წესებით. ჩვენთან ორი ქართველი ჰეპატიტით არის დაავადებული, მძიმე მდგომარეობაში არიან. შიშით ვერ ვითხოვთ მედიკამენტებს. კუვეიტის ციხის ქართველი პატიმრების ოჯახის წევრები დახმარებას საქართველოს ხელისუფლებას უკვე რამდენიმე თვე ასთხოვენ. წერენ იმ გაუსაძლის პირობებზე, რომელშიც პატიმრები იმყოფებიან. ამბობენ, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა უარესდება, რადგან განსხვავებული რელიგიური კუთვნილების გამო ქართველებს საკნებში არ უშვებენ და ღამით ციხის დერეფნებში სძინავთ. საჭმელი სასმელია, ელემენტარული წყალსაც როსვავენ, აბანოს წყალს, ხელწყალს სვავენ. სასმელი წყალიც არ არის, რადგან ქრისტიანები არიან, არის ეწოლა, რელიგიური ეწოლა. ცემდენ აიძულებენ ჯვრები გადააგდოს, გადაუარონ ამ ჯვრებს. ესენი ართმობენ, არაძლებენ ჯვრებს და ამის გამო 5 დღე იყო მშიერი. კამერები დაკეტილია, არ უშვებენ, რადგან ქრისტიანები არიან და წევს ფოიოში. ერთი ცელოფანში ჩაყრილი რაღაცა საშინელება საჭმელი ჩაყოფენს უყველა ხელს ამოიყრიდნენ, პოზზე ყდლარიან. ფეხში შველები არ დასაწოლია, არც არაფერი. საშინელი ნაცემი არიან იმის გამო, რომ ქრისტიანები არიან. რატო გიკეთია ეს ჯვარი? ამის გამო ისია გალახული, ეხლაც რო შეამოწმონ. გალილეობლია დაბეშილია. საქართველოში მყოფი ნათესავების განცხადებით პატიმრებს არ ყავთ არც ადვოკატი და არც თარჯიმანი და ისიც კი არიციან, რამდენი წელი მიუსაჯა კუვეიტის სასამართლომ. ადგილობრივ კონსულს რამდენჯერმე მიმართეს, თუმცა ამბობენ, რომ უშედეგოდ.
საშინელ მდგომარეობაში არავინ ყურადღებას მაგათ არ აქცევს. არ აყავთ ადვოკატი, არც იმდენი საშუალება არავის არ აგვაქვს, რომ იქ გაიცნენ ბიჭები და ვინც არიან მაგათთან ერთად 4 ბიჭი არიან დაჭერილი, 4-ვე უკანასკნელ დღეში არიან. არანაირი პირობები არ აქვთ და ანუ კონსული არანაირად არ გვეხმარება, ამბობს რომ არ შედის ეს მის მოვალეობებში და ნუ რაღაც დახმარებას ვითხოვთ რომ მოგვაქციოს ვინმე ყურადღება, იმიტომ რომ საშინელ მდგომარეობაში არიან. კონსული ბრალდებებს უარყოფს და ამბობს რომ ციხეში პატიმრები რამდენჯერმე მოინახულა, თუმცა რაკეთდება საქართველოს მოქალაქეების დასახმარებლად ინტერვიუში კონსულს არ უთქვამს. საქმის ყურში ვარ, ალბათ უნდათ ყოველფერი ვიცი. ხო, და აი რა ინფორმაცია იცით, რომ რა ვითარებაში არიან ეს რომ გითხრათ თუ არის შესაძლებელი? პირადად ვინახულე, ერთხელ არა რამოდენიმე წელი და მეტი როგორ გითხრათ, სამუშაო საათებში თქვენ ანუ არ შემიძლია მე საუბარი და პრესის დეპარტამენტს მიმართე და გეტყვით. დაკავებულების ოჯახების მთავარი მოთხოვნა საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან შეხვედრა. მათი თქმით, ქართველი დიპლომატების გარდა ქუვეითის ციხეში საქართველოს მოქალაქეების დახმარება სხვას არავის შეუძლია. უმრავლესობა და ქართული ოცნების ახალი მთავრობა